მანქანაში. ჩანჩქერზე ვარ, მაგრამ რა რომელი ჩანჩქერია არ გითხოთ, იმიტომ რომ ცოტა როგორც გადასვაცია ექსტრიმი გვაქვს. მე მგონი მე მაინც კარგად არ ჩადვარ, მაგრამ თუ გაინტერესებს ესო გაუგებრობა როგორ დაიწყო და რით დასრულდება? აუ რა ნაირი ვიჩვაპარაკო. როგორც ყველაზე პატარა საბარ გუშში ჩამსვეს. ხოდა ნიკასთან მოვედით, ნაწილი მოუტანეთ მე და ნინომ. აი ამას რომ იკეთებს მეზიწყება. შეხედეთ ნიკას მანქანა. სხვათა შორის აღმოჩნდა რომ კაი ნიჭი მაქვს. ყველა მიცით რომ ბოლო ჩვენი ტრაგიკული მოვლენებიდან განვითარებული ამბები იყო ის რომ მანქანა შეეწირა ნიკასი ავარიას. ხოდა იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი ბლოგი თავიდან ბოლომდე დამოკიდებულია იმაზე რომ არსებობს თუ არა მანქანა რომელსაც ყველგან მისვლა შეუძლია ჩვენს ცხოვრებაში და ჩვენს ბლოგში მანქანის თან ურთიერთობა შეგვეცვალა. შესაბამისად დავიწყეთ ზრუნვა. სამი ჩვენ მოფრთხილების მომენტი გვაქვს. რა ჩვენ? ანუ მე და მარიშკას ქალურმა ზრუნვამ აქ უკვე წინ წამოიწია და ჩვენი რა ქვია ლურჯა თეთრა ახალი რომელიც უნდა შევიყვაროთ და დავისიგზე განვიდა ჩვენი გავხადოთ უახლოეს თვეებში მოკლედ თიანი აჭარისთვის უნდა მოვამზადოთ იმიტომ რომ არავის სურვილი არ აქვს რომ მანქანა სადმე გაფუჭდეს ან ისე დავჭეთ და ზოგადად თუმცა კარგი კულტურაა რომელიც დასანერგია ხო საშუალებიდან მიხედვით მოვამზადოთ მანქანა მოდისთვის სანამ თქვენ მანქანაში დავდივართ, ის გაამზადეთ. ერთი ნაწილი რაც მოიტანეთ, მარტო გასაკეთებელი და ვშე. გამოსაცული ჩვეთადი, ხო? ანუ ერთი ნაწილია. ხო. თიანაჭარაში მოვიდა. ნისან პატრული. აი მოვიყვანე ხო ჩემი მანქანა რომელიც კარგად დატანჯული მყავს ხოლმე და 1-2 სიტყვით რო გითხრა რა არის საჭირო იმისთვის რომ სამოგზაურო წახვიდე და მშვიდად იყო რა კომფორტული და უსაფრთხო მოგზაურობისთვის მნიშვნელოვანი არის სავალი ნაწილის დაკვალიერება გარდა ამისა სასურველი არის ფერონის ზონისა და აკუმულატორის რესურსის შემოსვლა ანუ ეხა შევამოწმეთ მაგერებს ხო რა თქმა უნდა ერთ სივრცეში შეგვიძლია ყოველდღე ვაიმე შემეშინდა არ შეგიძლიათ წახვიდეთო სად მივდივართ აჭარაში რას ვაპირებ ჩანჩქერებზე დაშვებას და 70 მეტრიანი ჩანჩქერებიდან ვაპირებ დაშვებას და ნახოთ ნინუცა რას იზავს იმიტომ რომ 1 წლის წინ იყო ზუსტად როცა ჩანჩქერებზე ძალით ეშვებოდა და ძალით არა ცრემლებით ხო და ეხლა იმ ჩანჩქერზე მეტი წყალი ჩემ თვალებიდან მოედინებოდა ასე რომ იმ ბლოკსაც უყურეთ და ამასაც და რაც თავარია მაღალმთიან აჭარაში შევალთ და ერთი ძალიან საინტერესო ოჯახი გვინდა გაგაცნოთ წავედით ცხელა მაგრა ცხელა
ამოვედით მთიან აჭარაში, გოდერძიზე ვართ. და იქვე, სადღაც 15 წუთის სავალზე არის მწვანე ტბა, რომელიც არის გულწრფელად ძალიან ლამაზი და კარგი საბანაო ადგილი. თუმცა დღეს არის შუამთობა. წელიწადში 2 დღე არის ყველა აჭარელი. ანუ მნიშვნელობა არ აქვს, სად ცხოვრობს, ჩამოდის აქ და ზეიმობს. ნიკას გარეშე რა გვაკლიაო? მარილიო. ხო და დაბრუნდა ჩვენი მარილი. ვაი ვაი. მარილო. ნიკა ყვავილს მიყიდი? ქეში არ მაქვს. არც მე არ მაქვს ქეში. ბეშუმის გზა ადიგენი გოდერძი. და აქ არიან ბავშვები, მაგრამ ძერს კი ბავშვები არიან. ინსტაგრამზე ვდებ ხოლმე ხშირად რა, ბავშვებს და და ვინც გოდერძიზე ნამყოფი ხართ? მოდით აქ. გეცოდინებათ. ყვავილებს ყიდიან. ხო და ნიკავს თხოვენ ყვავილები ვიყიდოს. გაროა, ყვავილები მინდა. კიდე უნდა გადაგიღო. მე არ გადავიღო. რეიზა, მოდი შენც. როგორ არ გინდი გუშინ ხო გადაგიღე გუშინ წინ. ინსტაგრამზე დაგდე. არ გახსოვს? ხედო. კი მინდა, მოდი. მომყიდი? რა ღირს? 4. აი ესენი ვინ არა, აბა თქვენ არა ხართ? ეს შენ არ ხარ? დაგავიწყდა? თუ ყველა გიგებს, ნახე რამდენი ნახვა გაქვს. ძალიან ბევრი ნახვები გაქვს, შეხედე. აი, საცხოვრობ თქვენ. ზევით და ზაფხულობთ აქ ხარ ხოლმე. ეს რესტორანი. აი, კარგი მოატრობა გაქვს, ბიზნესი კარგად მიდის? კი. რისთვის აგროვებთ? ფულს აგროვებთ? რისთვის? მე iPhone-ისთვის. შენ? და კიდე პატარა დინამიკის. ჯიგრები ხართ. გაიყოფთ ხო? მადლობა. შვილი ყავთ. კი. გოგო თუ ვიცი. გოგო. აი გელესწავლე. ვარა ჯიგარი ხარ. ელენეს საჩუქარი აქვს. აუ, ჯიგარი ხარ, ჩაუმართვი, მაგრა გამიხარ. დავაი, ძმა ხარ. მადლობა. აი, ესეთ კაი ხალხი არიან, აბა. წავედით, სანამ მანქანა დაგვეც. ამეტირება. ხო. ელენე, სასუქეს ყვავილი, გული. ერთი ხუთი ნაბიჯი რო გადავდგა, მეც აღარ გამოჩნდები, ეგეთი ნისლია. გაახედე, საერთოდ არაფერი არ ჩანს, ისეთი ნისლია. და ეს გზა კიდე უკვე უნდა გამოვიარო დღამე. და ეხლა იდეაში დღე არის. ანუ ჩვეულებრივად 5 საათია. აქ წესით ირგვლივ ყველგან სახლია, მაგრამ არ ჩაზარობერი. ძალიან ლამაზი სოფელია რა.
რამე ოდესმე მინატრია ზუსტად ასეთ ოჯახში რომ მომხდარიყავი მთიან აჭარაში და რაც თავარია ვერ წარმოიდგენთ რა მაგრა დახვდნენ და რა მაგარი ადამიანები არიან. ჩემთვის ყველაზე საინტერესო ჩემს პროფესიაში არის ის, როდესაც აღმოვაჩენ ახალ სამყაროს. აქაურობა არის გენაცვალე, გამოდით მაგიდან. ჩვენი მასპინძელი ნაწილი ერთი, ანუ რეალურად მობძანთ ჩვენთან? მობძანთ ქალბატონებო. გავეცნოთ აუდიტორიას. ჭაღალიძე მარი და ჩვენ ვართ სტუმრა. თავად სტუმარი, მე ვარ სტუმრის სტუმარი. ესე გამოვიდა. და ვართ რამაზ შაინიძესთან ოჯახში. რამა შაინიძესთან შემოვეჭერით ოჯახში და მან გაგვიღო სახლის კარი, დაგვაპურა, ყავა დაგვალევინა და ძალიან ვთხოვეთ რომ დაგველაპარაკონ. იმიტომ რომ მგონი რომ ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვის. გამარჯობა. მე ნინუცა ვარ. მე ნათია ვარიანიძე. ხალთუნე ჯავახიძე. შაინიძე ციური. თქვენ ბატონო? ემირი შაინიძე. 6 თვის ასაკში ხახო ბავშვის ზომა ძალიან გთხოვთ რომ არ დამიკერგოთ 6 თვის გოლიათი დიდი კაცია ეთყობა რომ თაში იზრდება მოუყვები მაყურებელს რომ გოგოები დიდხანს არ მთახვდებოდნენ იმიტომ კი არა უბრალოდ ერიდებოდათ კამერის წინ არ გველაპარაკე და რაზე უნდა დაგველაპარაკო არ ვიცე და უთხარი მარტივად აქაური სოფლის ამბები მაინტერესებს ჯერ სასაცილოდ ჭღერს მაგრამ ეს ნისლი რატო დგას ესეთი უჩვეულო და თურმე ხშირი ამაზე ვილაპარაკოთ ჩვენ ამ ეტაპზე ვართ დასასვენებლად ბავშვებისთვის ჰაერის გამოსაცლელად რასაც ქვია ეს მაისიდან აგვისტომდე ხშირად სექტემბრამდე ვრჩებით ხოლმე, თუმცა აგვისტოში ძალიან კარგია ასე ამ ეტაპზე ჰაერის გამოცლა, ეს ნისლი როგორც ასეთი არის სამკურნალო ბრონხებისთვისაც ძალიან კარგია და ამოვდივართ ჩვენ დასასვენებლად. საღამოობით რითი ერთობით? საღამოობით კოცონით, ძირითადად. კოცონი არის ყველაზე დალხენის და აი დროსტარების ამბავი რა, კოცონის გარეშე, ანუ არა, ფერს მოგანი საერთოდ. სიმინდი კარტოფილი შეჭვა მიდის კოცონზე? გაჩნია ეხლა მონაკში არის კი. ეს მარიშკაა ბავშვობაში, გაიცანი პატარა მარიშკა. რაღაც არ მოსწონს, გითხარი რა არ მოსწონს. ეხლა სამი თაობა ვართ ერთად, ხო? თქვენ როგორ შეგვაქვს? ახალგაზრდა დედებს, პატარა შვილიშვილებს, კოპებს შეგრო ქალბატონებს. რა შეიცვალა ბოლო წლების განმავლობაში, რა გაუმჯობესდა? მერც მადლობა ჩვენ ყველა ისეთები ვართ რა, ძალით ისეთი მყავს რომ რა ვიცი და ჩემ ბურს რომ გუხარდება. შვილები ზათი, ოჯახი. ხუთი შვილი გამოვზარდე. ძლებს რას ურჩევდი? ჩვენ ცალკე გველაპარაკებთ. ძლებს რა ვიცი რა უნდა უჩიოთ, ორივე კაი არიან. ანუ რა ვიცი და ტყუიანი დამფასებელი. არ ეკნებით და ჩვენი აჯობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა ამ ოჯახს მოუხადო იმისთვის რომ გვიმასპინძლა, გადაყვა და რა ვიცი, ჩემთვის არის ყველაზე დიდი ამბავი ამ ყველაფერში, რომ საშუალება მაქვს რომ თქვენც გაგაცნოთ ეს ადამიანები და თითოეული ამ ადამიანის სახლში შეგიყვანოთ, სადაც თქვენით ვერ მოხვდებოდით. ჩვენც კი ძალიან გაგვიჭირდა 7 საათიანი გზა გამოვიარეთ და სტუმრები ვართ, რაც თავარია, მაგრამ ჩვენ აქ დავბრუნდებით და უფრო ბევრ საინტერესო ამბავს მოგიყვებით მთიან აჭარაზე, რომელსაც მე ესე ძალიან ვარ შეყვარებული. გაგრძელება გვექნება, ხო? ანუ დასაწყისი კადრი ხო ნახეთ, ჩემი კივილწივილი. ახლა ლოგიკურად იმედია იმ ამბავს ელოდებით, რატომ კიოდი და ვწიოდი და ალბათ ისიც გაინტერესებთ, შემეშინდება თუ არა. ხო და ხვალ მივდივართ კაპნის თავში. კაპნის თავი არის ბათუმიდან დაახლოებით 40 წუთის სასიარულოდ და გიორგი Canyon Guide Georgia, ხო? სწორად ამბობ. გიორგი ენუქიძე, მაგრამ Canyon Guide Georgia არის მათი საიტები, იმიტომ რომ ხშირად გვეკითხებიან. ეს არის ტექნიკურად რთული კანიონინგი. შარშან თუ გახსოვთ რამდენი ვიტირე, მე ყოველ შემთხვევაში ჩემ თავს შარშანვე მივეცი პირობა, რომ წელს იგივე ამბავი არ დამემართებოდა და ჩემი ერთ-ერთი ესეთი ოცნებისეული ამბავია, რომ ეს ყველაფერი ისე გავაკეთო, რომ არც თავი შევირცხინო და პირიქით სიამოვნებაც მივიღო კანიონინგისგან. წინა ჩანჩქერზე რა ვიყავით ის იყო 20 მეტრი. და ეს არის 55. და არის საშუალო სირთულის. წინა იყო მარტივი. ტექნიკურად ბევრად უფრო რთული არის. კი.
ჩამოვედით კაპნის თავში. ვემზადებით ჩანჩქერზე ასასვლელად. წინ გვაქვს 9 საათიანი გზა. და თქვენი აზრით ნინო ეხლა ძალიან არ ხეინათ რომ საქანელოზე კაკაობს თუ ქანაობს. ჩანჩქერზე რას იზამს? გიო, გამარჯობა. ნახე გიო, წავა ვიყო სუსუ ახალი. შენ შემოტრიალე. გახსოვთ წინაზე რო ღნაოდი და კვდებოდი და სიცოცხლეს გამოვემშვიდე, ანდერძი დავტოვე, დედა მინდოდა მშიო და კვდებოდი და მე ვფიქრობდი რომ სიკვდილი ესეც საშიში არა, რადგანაც ჯობია მოვკვდე ხა ამ ყინვას და ამ უბედურებას და ამ შიშს. გახსოვს ეს ყველაფერი შარშან? ეს ჩანჩქერი სამჯერ უფრო დიდია ვიდრე ის და უფრო გრძელი მარშრუტია, უფრო დიდი სიმაღლე და უფრო საშიში არის. კი. ნიკა. ხო. აჰლალეინა, აჰლალა. აი. აპარატურა უნდა ჩავალაგო სპეციალურ. ხო. ხო, რომ არ დაგვისვოლდეს. თუ საკმარისად ყოჩაღი ხართ, შეგიძლიათ ეხლა ბათუმში რომ იმყოფებით, დაჯდეთ მანქანაზე, აქ ამოხვიდეთ და ჩვენი მარშრუტი კაპნის თავზე ჩვენი ავანტიურისტული მარშრუტი გაიმეოროთ. დუგრას ჩანჩქერიზე გვინდა დაშვებაო. დუგრა არის უშბიდან მოდის დიდი ჩანჩქერი, ხო. და სვანეთის ერთ-ერთი კი არა და საქართველოში მე მგონი ყველაზე დიდია თუ რაღაცა. რამდენი არის? სიმაღლეში სხვაობა სადღაც 250 მეტრამდეა. მთავარი ის არის რომ მყინვარიდან იწყება და პირველი კანიონი იქნება საქართველოში, რომელიც მყინვარიდან იწყება. რომელიც არის სპონსორს. პირველები იქნებიან ვის დაეშვებიან მანდ რა. ორი თემაა. პირველი რომ ერთ-ერთი ყველაზე რთული კანიონის გავლა იქნება როგორც ექსპედიცია და მეორე იქნება რომ სვანეთში კანიონი არა გვაქვს. არც ემვარც ქონა და პირველი კანიონი იქნება და სვანეთში ესე ვთქვათ ახალი ტურისტული სახეობა დაემატება სვანეთს რა. ანუ სვანეთში რო ჩადიხარ და დუგრას უყურებთ ესე ქვემოდან, მე შეიძლება დუგრაზე დაშვებას. მოდი. ჭეშმარიტი მთასვლელი შლოპანცებში. ნიკა, რატო ხარ უარზე რომ ჩაიცვა ეს კლასიკური სპორტული? იცი რა, ძალიან მიჩვეული ვარ ჩემს კეტებს რა. აი ძალიან. ყველგანი გამაცვია. არა ეს ამბავი. შერპა, ჩვენი შერპა არაა დასპონსორებული, მართლა ესე დადის მთაში. ესა მე-6 ჩანჩქერი, რომელიც უნდა ჩამოვიდეთ. რამდენი მეტრია? 40 მეტრია სიმაღლეში ეს ჩანჩქერი. ძალიან მაგარი ჩანჩქერია. მე თუ აქედან ჩამოვალ, ქალიც მე ვარ, კაციც მე ვარ და ყველაფერი ვარ მე. აი, მე მაქვს ორი ვერსია შენზე. ან გაჭედავ, ხო. ცუდად, ხო. და შენებურ პანიკებს აწევ, რო იცი ხოლმე, ან პირიქით გაჭედავ შენებურად და შეუბერო. ხო და მე მეორე მინდა. კაი, წავედი. იდი. 15 მეტრიან ჩანჩქერზე უნდა დავეშვათ. ნინუცაზე ვიძახდი. შეიძლება გაუჭირდეს თქვა და ეხლა ჩემს თავში ჩემეპარა ეჭვი. 55 ძალიან ბევრია. რო არ ეთქვა სიმაღლის მანძილი ციფრები ხო იყოდი აუ აქ დავეშვები რა უნდა. იმისთან აღმარზე ამოყავ ხარ. იმისთან ანესში რომ გინდა ის ჩანჩქერი 55-იანი იყოს ან 75-იანი. ფეხით უკან ჩამოსვლელი მე არ ვარ და ის ჩანჩქერი მირჩევნია. არის ეგ საქმე ეგრე თუ არა? დაახლოებით. თან ბევრად კომფორტულია ჩანჩქერზე ჩამოსვლა, ვიდრე უკან ამგზაზე დაბრუნდა. ეგ იყო თქვენი ჩანაფიქრი? თავიდანვე მაგიტო წამოგიყვანთ აქ. სამიჩუ. ჩუმი ჩათლახური ჩანაფიქრი. ის ვინც უშიშარია, მისთვის აქ მოსვლა არის ჩვეულებრივი ატრაქცია და გართობა და ხალისი და ადრენალინი და უამრავი ადამიანი ერთობა ეს. ჩემთვის ეს ამბავი სრულიად განსხვავებულია. ეს არის ჩემი ბავშვობის ესეთი ფუნდამენტალური, ესეთი დიდი აღზრდისგან რაც მქონდა, იმას ხელი არ მოკიდო, იქ არ წახვიდე, ეს არ გააკეთო, ის საშიშია.
ჩემს ეწყინება ახლა ამას რომ ვიტყვი, მაგრამ დედა ჩემი არის უბედური შემთხვევების ენციკლოპედია. სწორედ ასევე ძახდით სახლში, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაზე ერთი კარგი უბედური შემთხვევა ჰქონდა მოფიქრებული და სულ ყველაფერზე მეუნებოდა რა ის არქნა და სულ ვიყავი დაკომპლექსებული და შეშინებული და ძალიან ბევრ რაღაცას ძალიან ფრთხილად ვაკეთებდი და არ რისკავდი. ხო და ძალიან ცოტა დამჭა, თითქმის 38-ის ვარ და 39-ის ვხდები და ამ შიშებში ხარ, რამდენი ხანი უნდა ვიცხოვრო, ხო? ხო და მინდა რომ მოვერიო ჩემ თავს. აი ხომ ეტყობა. ეხლა დავიწყებ ჩაცმას. da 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 გამარჯობა. როგორ ახართ? კარგად. თქვენ იცით რომ ძალიან ბევრი თაყვანისებელი ყავთ? ეგეთი უჟმური რომ არავის არ მოეწონა. ნიკ, ამბობა რომ ეგეთი უჟმური არავის არ მოეწონა. არა, ვარ სინამდვილეში ძალიან მხიარული ვარ, რომ ზამად ხელში უჟმური გავიჭი. ერთ-ერთმა გამომწერა დაიწყო ჩვენი ჩაანალიზება და გითხრა ესეთი რაღაცა რომ ვერ გავიგეო რა. ეს მარიშკა და ნინუცაო ძალიან ჰარმონიულად იყვნენო რაჭაშიო და ეგებაო ნიკა ტოქსიკურიო, მაგრამ ნინუცა გურული არისო. ერთხელ მე და მარიშკა წავალ. შემდეგში. და მე და შენ. გიო გვიხსნის უსაფრთხოების წესებს და ნინუცას სახე უნდა ნახოთ როგორი სახეა რა. აღარ უნდა. ამის მერე. ოდესაც მოკლე ჩავაგდო ოქში. ამის მერე ერთი დაცვა ვარ და ერთოქში, მარტო ერთოქში. იცი? ეს ორთოქში, ეს ერთოქში. არა, მნიშვნელობა ეს იქნება თუ ეს უბრალოდ ერთოქში. შენ გადი და მე მეკა. ჯერ მე მიდივარ? ხო. იცი მეშინია. მოიცა, პირდაპირ წყალში ჩავდივარ, ხო? ძალიან მაგარი. ვინ გველოდება? იდე ამის გარდა 7. საერთოდ არ შემეშინდა, ნიკ, ვიცი ამოუნე, ამდენი ხანია. ვეწვალები ამ ექსტრიმს და შიშის მეტი ვერაფერი ვნახე და დღეს იყო პირველად, როდესაც აი მესი ამოუნა. აიღა ხალხი. აი, მარიშკას დაგვიბრუნდა, აბა როგორ ახარ? კაი დიდი სიმაღლეა. აუ, რა მაგარი კოსტუმები გვაქვს რა. ეხა საერთოდ ვერ გვძლებს სიცივეს, ეხა წყალ ჩანჩქერია, მაღალმთიან აჭარაში ვარ, წყალი იდეაში არის გაყინული, მაგრამ საერთოდ არ ვცივა, ესა ჰიდროკოსტუმები სპეციალური რა. წყლით რო იჟღენთება, გათხოვ, შენი სხეულის ტემპერატურით გათხოვ და თან თბილად ვარ. და გეგონება თბილაუზში ვბანაო. გამარჯობა თქვი. გამარჯობა. შეგვაფასე თან. მოდი აქ დაეშვიჯერ და ამის მერე შეგაფასებ როგორ გამოგიო. ხალხო. ხარუეშვები. დაიჭერეს თოკე. საერთანი დაცვა. ცოტა მეშინია. ცოტა სანამ. დადი. ერთი კამი. იდი, აი ეგრე. მაგარი გოგო ხა. ამომხედე ერთი მარიშკა. იდი ვარ. ნინუც! ნინუც არის TikTok-ზე live-ში. 60 მეტრიან ჩანჩქერზე ვსგავართ. გვეშინია აქ ხალხს და ყველაზე მეტად გვეგონა რომ ნინუცა ვერ გახაჩავდა და ეს აქ live-შია და ხალხო შევიდე live-ში. ნინუ ცოტა ითანაშე მაინც. გვეშინია! გამოსდის არა? ვაკლე გამოდის. აღარც ეშინია და რაღაცები დაამუღა. ფეხსაცმელი კიდევ ერთი კაი რა.
აგრელი იყო სვანე ქუთაისელი აქ კანიონერია გიდი არის ინსტრუქტორი არის ახლა რაღაცა დებილი ტრენდი ამოიჩემა ხალხო TikTok-ის და აი ხო არ მოგწონს შენ თვითონ ესე რომ გიღებენ სხვივში მე რატომ იღებ ეგრე? ავი თუ ეგრე მიღებ და ახლა ლეინა აჭარუ ხაჭაპურზე თუ ძალიან დიდი არის. დიდია? ძალიან. ძალიან დიდი არის. არიშკა გადააგდე ნინი. არა ხომ. თქვენ როგორ ხედავთ და როგორ აღიქვამთ, მაგრამ აქედან დაჭიდით. ეს რამდენი მეტრია? ეს არის 40 მეტრამდე. სხვათა შორის 55-იანიდან რომ დავეშვით, იმაზე ბევრად დიდი სიმაღლის შეგრძნება და TikTok-ი და Instagram-ი ძალიან ხშირად გავალთ ლაივებში, რომ ნახოთ ეგეთი ექსტრემალურ ადგილებთან პირდაპირ განახოდებას. YouTube-იც გამოიწერეთ თუ შეიძლება რა. აი ზემოთ რო ხარ, ქვემოთ რო იყურები, არც წარმოგიდგენია, რომ ამ სიმაღლეზე შეგიძლია დაშვება. მაგრამ თულმე შეგიძლია. რა ხდება? ჩემი დაგჭობა უნდოდა და მე არ ვახშობინებ თავი. მიდი ნიკა, მიდი. მიდი ნიკა, მიდი. ჰა? ვერა, აბოროტე. ნინუ, ერთი ჩაახშობინე თავი რა. ამას არ ჩავახშობინებ. მე? შენ კიდევ ხო? წამომაშინ. არა. დაიდი. აბაე. თავი მეგონა რაღაცა ფილმში რაღაცნაირი გმირი, რომელმაც უნდა გადალახოს ჩელენჯები და აი ძალიან მაგარი გზნობა და დიდი მადლობა თქვენ, იმიტომ რომ თქვენ მყავხართ ზურგს მიმაგარ. თქვენ მე მგონია რომ აყურებელს ეუბნები. ეკი მეუბნები და გავიმართე წელში. არ ველოდებოდი რა. მე ცოტა სხვანაირად მარილი გაგისწორდათ? არ ველოდებოდი რომ შენ ამდენ შეძლებდი რა. მართლა? მართლა. არ გიგონა? გაჭედილია. შენც არ გიგონა? მე თავიდანვე ვთქვი ვიდეოშიც რომ მე და მარიშკა გონია რომ გაუჭირდება თქო და ორი ვერსია ქონდა, ან გაჭედავდი და ვერ ილიდი და ან გაჭედავდი და მაგრა ილიდი და მე მგონი გაჭედე და მაგრა იარე. თუ არ გაქვთ ნანახი, იგრევე მივლინკავთ იმ ვიდეოს, სადაც პირველად ვიყავით ჩანჩქერებზე და შეადარეთ, ნახეთ, თავად რა შეგიძლიათ გაუკეთოთ თქვენ შიშებს, იმიტომ რომ მართლა მთელი 8 საათი ვღნაოდი და ეს იყო წარმოუდგენელი გურო, ცალკე ღნაოდა სამონტაჟოში, იმიტომ რომ სულ ჩემი ღნავილი იყო, ღვარცოფი მომდიოდა ცრემლების მაგივრად და თქვენთვისაც საზომი იქნება და ჩემთვისაც როგორ შეიძლება შენ თავს მოერიო და ისი ამოვნო ცხოვრებისგან. გამოგვიწერეთ. გთხოვთ. 60-ზე აგვიყვანეთ, გთხოვთ.